Vahtan Kapanadze, generali, Genštabis Kopili, uprosi, ase, geocase experti, da Nino Evgenidze, IPRC-ის ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორი არიან ჩვენთან სტუდიაში. Ben Hodgesi ვახსენე, ჩვენ ინტერვიუ ჰქონდა მასთან და ბატონო გენერალო, ასევე მიმართვის ფორმა ძალიან მომწონს ამერიკაში დამკვიდრებულ ბატონო პრეზიდენტო, ბატონო გენერალო, მის სტატუსს უსვამს ხოლმე ხაზს და წონას და პროფესიონალის ამ საკითხში და ამიტომ გეკითხებით, საქართველოსთვის ხელსაყრელი დროა გაუმჯობესოს პარტნიორობა დასავლეთთან. ამბობს ჰოჯესი. ახლა არის დრო, ახლა უნდა იაქტიუროთ და მე ასეთ რამეს ვერ ვხედავო. თქვენოს მოქალაქეების დონეზეც კი უნდა ურეკავდეთ ყველა რუსს ახლა და ეუბნებოდეთო, რომ იქ რაც ხდება გენოციდია და გამოფხიზლი და ყველაფერს უნდა აკეთებდეთო, რომ მომენტი გამოიყენოთო. ახსენა ქართველი გენერალიც, რომელმაც თვარი ამიხილაო თავის დროზეო, რუსეთის გეგმებთან დაკავშირებითო და არ დამისახელა. თქვენ ხომ არ იყავით შემთხვევით? მე დიდი პატივი მქონდა ბატონ ბენთან ერთად მომიწია იმ პერიოდში ერთად მოგვიწია თანამშრომლობა. ერთდროულად ვიყავით თანამდებობებზე, ძალიან ხშირად ჩამოდიდა საქართველოში, შემიძლია ძალიან ხშირად გვისაუბრია, ეს გაგვიშლა რუკა და რუკის გარშემო ძალიან ხშირად გვისაუბრია. ხა ვერ ვთქვი მე ვიყავი თუ ვის გულისხმობდა, თუმცა ძალიან ბევრი საკითხზე ვყალიბდებოდა. თუ გახსოვს, თვითონ ჩამოიყვანა 70 გენერალი და პოლკოვნიკი ევროპ და ბათუმში ჩამოდა თან ძალიან ჟურნალისტის შეკითხვაზე, როდესაც ყველა ცდილობდა მას პოლიტიკურად რაღაცის ძალიან სამხედრო პირდაპირობით უთხრა, რომ მეც ხალხი არ ჩამოყვანა, იმით რომ გაგვეთვალა საქართველოს რომ დაჭირეს რამდენ ხანში შევძლოთ დახმარების აღმოჩენას. აი პირდაპირ იმით რუსეთის შემთხვევაში, რუსეთ თავდას შემთხვევაში რამდენ ხანი დაგვჭირეთ ხრით რომ დაუეხმაროთ საქართველოს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო პოლიტიკურადაც, მორალურადაც და ასე ეხლა რა თქმა უნდა ორი აზრი არ არსებობს იმაზე, რომ ნუ ყოველ შემთხვევაში რუკა თქვენ გავუშალეთ ერთ-ერთი ის აი ეს მომენტიც იყო, მაგრამ მე ვიყავ ის რუკა რუკაზე ამ ყველაფერს საფრთხე დამანახავთ დროს იყავი და თან ეს ას რუკის გასწრება კი უკრაინის გარშემო საუბრობთ, იმიტომ პირველად ჩვენ შევხვდით ერთმანეთს ხაშოს იავოროვოს პოლიგონზე, როდესაც rapid trident-ი ტარდებოდა სწავლება, აი მაშინ გავიცანი პირველად როცა უკრაინაში და აი როდესაც ნატოზეა საუბარი და აი ნატო არ ეხმარება უკრაინას და შე 2014 წელს, დიახ 2014 წელს მე მახსოვს, როცა იმ სწავლებაზე ვიყავი ჩასული, რას წარმოადგენ უკრაინის შეერღებულ ძალები, აი მართლა სხვა ფორმა როცა და ამ დროს აი ეს ხო ნატოს დახმარებითაა დღეს, რომ ესე შემძლიერს ეს ქვეყანა, აი მე არახს უიღებს, ესეც ხო ნატოს დახმარება ფაქტიურად, ეხლა ამერიკის და 12 ქვეყნის, ხო ლუქსემბურგი რომ ვერ დაეხმარება გასაგებია, ხო, მაგრამ ის ქვეყნები, ვისაც კი რამე შეუძლია ეხმარება ამ ქვეყნად და კიდევ უფრო გაიზრდება ეს დახმარება. ეხლა ზელენსკის განცხადება მესმის ის პოლიტიკური განცხადება და რუსეთთან ვაჭრობის თემატიკაში ეს მნიშვნელოვანი რაღაცა, ეს სავაჭრო რაღაც შეიძლება იყოს ტერმინების თამაში, მაგრამ ზოგადად რეალობა არის შემდეგი: ნატოს დამსახურება ის, რომ დღეს უკრაინა აი ესე ომობს და ესეთი წარმატები დაჩვენა თავისი შეერღებული ძალები. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ჩვენ თუ არ ვიაქტიურებთ დღეს, ეს მინდა გითხოთ, აი ამ მომენტში ნინო შეფასება მოვისვით, თქვენი შეფასება. ვიღეთ ბოლო ჩემ თანამდებობა იყო ნატოსა და ევროკავშირში საქართველოს წარმომადგენლის ვიყავი და რა თქმა უნდა, შენ თუ არ გამოჩდი, შენ თუ არ იციმციმე მუდმივად ამ რადარზე, ხო? აი ვერ მიაღწევ იმ მიზანს, რაც დასახული იყოს, ხო? იქ მუდმივად შენ უნდა, მუდმივად უნდა შეახსენო შენ თავი, ძალიან აქტიური უნდა იყო. ამაზე ორი აზრი არსებობს. მე ხლა არა ვარ სახელმწიფო უწყებაში და ვერ გეტყვით, იქ ალბათ რაღაც გეგმები აქვს, რაღაც შეხვედრები აქვს და ამ, მაგრამ ზოგადად ეს უნდა იყოს ძალიან აქტიური. ათმაგად აქტიური. ეხლა ნამდვილად აი უკრაინის ფონზე ნამდვილად იხსნება რაღაც გარკვეული შესაძლებლობები ფანჯრებს. აი ეს უნდა იყოს. არ შეიძლება კიდევ ერთხელ გაუშვათ რაღაც შესაძლებლობა, რასაც ხშირად უშვებთ ხოლმე ხელი და ხო? ჭკუით უნდა მოიქცეთ, ჭკვიანურად უნდა მოიქცეთ, მაგრამ ჭკვიან ენერგიულად უნდა მოიქცეთ ამავე დროს. და არა პასიურად და კი ბატონო. თუ შეიძლება ერთ დავამატებდი, სწორედ ჯართან დაკავშირებით ბატონმა ვახტანგმა სწორედ აღნიშნა ნატოს და ასე ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება უკრაინული ჯარისადმი, მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ სწორედ მათი დახმარება წლების განმავლობაში ქართული ჯარის მიმართ, რომელიც ყოველგვარი ესეთი ზედმეტი შეიარაღების გარეშე, რასაც დღეს უკრაინა იღებს, 5 დღის განმავლობაში უმკლავდებოდა რუსეთის შემოტევას ამ ქვეყანაში, პირდაპირ აგრესიას და ამიტომ ნებისმიერი
განცხადებები საქართველოს ხელისუფლების მხრიდან წამოსული და განსაკუთრებით საგარეო სამი მინისტრის მხრიდან გაკეთებული, რომელიც ამბობს, რომ რას ლაპარაკობთ, რომელ იმაზე არის საუბარი, თავდაცვაზე ჩვენი ჯარი 15 წუთში აიღებს რუსეთი საქართველოს, ეს არის შეურაცხყოფა ინსტიტუტების, ჯარის და სახელმწიფოებრიობის და ესეთ ადამიანებს, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ მერე საქართველოს წარმოადგენდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, მე მგონი ძალიან კარგად უნდა დაფიქრდნენ ზოგადად ამგვარ განცხადებებზე, იმიტომ რომ არაფერს არ ემსახურება ეს. არავის არ უნდა ომი ამ ქვეყანაში, მაგრამ ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის საუკუნეების განმავლობაში ადამიანები თავს წირავდნენ, პატარა ბიჭები. და ამიტომ მათი ასე სახელის გაბაიბურება და გაბითურება სახელმწიფო მოხელის მხრიდან ძალიან დიდი დანაშაულია ჩემი აზრით. კი ბატონო, ქართველებიც დაიღუპნენ სამი ქართველი სამხედრო უკრაინაში, მათ ცხედრებს ელისეს ქვეყანა და მეუღლე ამბობს, რომ მიიღო გარანტიები, რომ მათ სათანადო პატივითა და ღირსებით დაკრძალავენ, როგორც ეკუთვნის ეს. ესეც ქართველი ხალხის დამსახურებაა, თორე ალბათ სავარაუდოდ არც გამოჩნდებოდნენ სამძიმრის სათქმელად. სამწუხაროა, რომ ასეთი გამაერთიანებელ თემაზე წესით არის პოლარიზება კატეგორიული და ყველაფერზე რასაკითხის ეროვნული მნიშვნელობის ხელისუფლებისგან გვესმის უმის პარტია და ვიღაც და ჩვენ. მე პოლარიზება, არანაირი პოლარიზება არ არსებობს საზოგადოებაში. ხელისუფლების მხრიდან არის ეს. ანუ საზოგადოებაში არა, კი ბატონო, ხელისუფლების მხრიდან ხდება თითქოს ამ საკითხის წამოწევა, რომ თითქოს ვიღაცა ვიღაცასთან არის დაპირისპირებული, არა და ხალხი ერთიანი ასეთი საქართველოს ცალკეა და მის ხელისუფლებას ცალკე. და საქართველოსთვის საფრთხე. ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ არანაირი საფრთხე არ გვემუქრება. რამდენჯერმე მოусმინე ღარიბაშვილის ამ განცხადებას პირველ ჯერზე, რომ ჩვენ არაფერი საფრთხე არ გვემუქრებაო და მე გვაქვს საშუალება ჩავწეროთ საერთაშორისო ჩვენი პარტნიორები, იგივე ბენ ჰოჯესი, რომელსაც დღესაც ვკითხეთ და ამბობს, რომ წარმატების ან წარუმატებლობის შემთხვევაში უკრაინაში ორივე შემთხვევაში რჩება ეს საფრთხე საქართველოსთვის. რომ განგვიმარტოთ ბატონო, ახო რატომ რჩება ეს საფრთხე და ასეთ დროს საფრთხის არ დანახვა ძალით, ასე რომ ჩვენ არა არ გველის, ეს მოგვიტან შედეგს თუ საფრთხის შემთხვევაში გეგმის არსებობა მაინტერესებს. გამარჯვების შემთხვევაში რუსეთს მოემატება თავისი ამბიციები და იგივეს მოითხოვს იგივე ქვეყნები და როგორც არის თქვა, იგივე მოლდავეთი, იგივე საქართველო, თუ ასე გარანტირებულად მოითხოვს აი ამ სივრცის შევსებას, რაც მას აქვს გეგმა ჩადებული, რომ ნატოს საზღვრებს გავიდეს და მე კიდევ ცოტა კიდევ მეტი მოითხოვს. წარუმატებლობის შემთხვევაში მე ესეთ შტაბჭირო მრჩება, რომ რუსეთი ხა პუტინის ყველაზე დიდი პრობლემა არის წარუმატებლობა. ეს არის მისთვის საერთოდ დამღუპველი. რა თქმა უნდა, შიდა აუდიტორი. და არ არის გამორიცხული, რომ მან მოინდოს რეაბილიტირება აი საქართველოსზე, მათ უნდა საქართველოს იმითი, რომ აჩვენოს როგორც გამარჯვებული, რომელიც თავისი გაიტანა. ასე რომ მე ვთვლით, რომ წარმატებისა და წარმატებლობის შემთხვევაში აბსოლუტურად ვეთანხმები ბენს, წარმატებლობის შემთხვევაში საქართველოს საფრთხე არ მოხსნა საქართველოს. ძალიან ძნელია ლოგიკურად იმჟელო, როცა საქმე გვაქვს რუსეთთან, ნუ მის ხელმძღვანელს ამატყობ ხელმძღვანელთან მითუმეტეს და ალბათ რაღაც უწყებები უნდა იყოს და რაღაც გარკვეულ სცენარებზე მუშაობდეს, სხვადასხვა სცენარებზე, შეიძლება იყოს ყველაზე უარესი სცენარი, ნაკლებად ესეთი სცენარი, ან ჩვენთვის მისაღების სცენარი, ამ ეს უნდა კონდეს დადებული და ამაზე რაღაც გეგმები უნდა კეთდებოდეს. ეხლა მე ვერ გეტყვით, აკეთება და იმედი მაქვს, რომ კეთდება, ყოველ შემთხვევაში უნდა კეთდებოდეს. ყოველ შემთხვევაში განცხადებებით, რაც იგივე საგარეო საქმეთა მინისტრისგან ისმის, არჩანს არ უშვებენ ასეთ შესაძლებლობას, ღმერთმა არ ქნას, არავის არ უნდა, რომ პუტინმა აგრესია ახლა ჩვენზეც გადმოიტანოს, მაგრამ პუტინი გეგმებს ცვლის, ნინო, თქვენი აზრით იმის მიხედვით, როგორ მოიქცევა აქ? მე მგონი პუტინი საერთოდ არ ცვლის თავის გეგმებს, ის ყოველთვის ამბობს იმას, რისი თქმასაც აპირებს. 2007 წელსაც ის გაკეთებასაც აპირებს უკაცრავად, იმიტომ რომ 2007 წელსაც თქვა ყველაფერი ის გაკეთებასაც აპირებს და უბრალოდ ყოველს ეგონა, რომ რა სისულელი ეხა ამას როგორ გააკეთებს. მე მგონი თავისი ნაბიჯის არც ერთი ეტაპი მას არ დაუმალავს. ამიტომაც ჩვენ რასაც საუბრობს, იმის საპასუხოდ უნდა მოვემზადოთ, ხო? და ამის საპასუხოდ მე პირადად ქართული ხელისუფლების მზაობას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მესამე დღეს მათ ეგონათ, რომ უკრაინა ჩაბარდებოდა და ჩვენც უნდა ჩავბარებულიყავით ალბათ მათთან ერთად. დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინა ამ ომში გამარჯვებს, იმიტომ რომ სხვა გამარჯვებულია უკრაინა. გამარჯვებული არის უკვე პრინციპში, მაგრამ საბოლოოდ გააფორმებენ ჩემი აზრით სადღაც გაზაფხული ზაფხულისთვის ალბათ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ სად ვიქნებით ამ დროს? ისევ ისმის ეს კითხვა. როგორც ბატონმა ვახტანგმა ბრძანა,
ჩვენთვის ეს საფრთხეები არანაირად არ მცირდება და ეს საფრთხეები ჩვენთვის კიდევ უფრო რომ გაიზრდება, მე ვინ დაგვეხმარება? ჩვენ აი ეს არის საინტერესო. Da premier ministris ganzxadebebi romlebits uketebs ასე ვთქვათ, ძირს უთხრის სანქციების მნიშვნელობას, საერთაშორისო სანქციებისას, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი აწესებს, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, ხო? ეს არის ის ენა, რომელიც შეიძლება მოხვდეს სანქციების ქვეშ. ამიტომ მე მათ ადგილას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა კარგად დავფიქრდებოდი, სანამ რამეს ვიტყვი, იმიტომ რომ ეს არ არის გზა, რომელიც საქართველოს გაიყვანს ევროატლანტიკურ მიზნებთან ძალიან მალე და შეიძლება ეს რამდენიმე წელი გაიწელოს, მაგრამ ზოგადად ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს ინტეგრაციის პროცესიც კი ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ამ პროცესისგან იღებს ქვეყანა ყველაზე დიდ სარგებელს. იქნება ეს შიგნით ქვეყნის შიგნით რეფორმები და განხორციელების თუ ნებისმიერი სხვა, იქნება ეს ეკონომიკაზეც პირდაპირი გავლენა აქვს ამ ყველაფერს. თავად პროცესის ზრდის დოლაც და სიმდიდრეს ქვეყანაში. ეს სიახლა ნინო, საქართველოს ხელისუფლება ამას არ უნდა აკეთებდეს, რომ კარგი დემოკრატიაში არ მიწერია მე მაღალი ქულა, მაგრამ მოდის აგერ პუტინი ტანკებით და მომეცით ეს ბენეფიტები, რასაც ომიანობის კერდა მშვიდობის დროს მეტი დრო ჭირდება. თქვენი სტატია, თქვენი ინტერვიუ ნახე ერთ-ერთ გამოცემაში. აი, მნიშვნელოვანი და საინტერესო წიგნია და სწორედ გერმანულ პერსპექტივას ეხება, აი ამ ახალი რეალობისა. 360 გრადუსი შემობრუნდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ძვრები ხდება. მართალია, ეხა შეიძლება ამ წუთას და ძალიან მესმის გერმანიის ხელისუფლებისაც, რომ დღეს უცებ შეიძლება ვერ გადაკეტოს ის გზის ის გაზის ასე ვთქვათ მილი, მაგრამ ის რომ ამათ მათ დაიწყეს ამაზე ფიქრი და თავად კანცლერი შოლცის განცხადება, რომ მოამზადა თავის მოსახლეობა, რომ შემდეგი წლები კი იქნება ასე ვთქვათ რთული, მაგრამ ჩვენი თავისუფლება ღირს ამ ყველაფრად, ეს არის თვითონ აი ამ გერმანული პერსპექტივიდან გამომდინარე, ფაქტიურად წარმოუდგენელი იყო. წარმოუდგენელია. მერკელის პირობებში მე ამ ფრაზის გამომდინარე, მაგრამ დაახლოებით 2 თვის წინ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იცვლება სამყარო ჩვენს ირგვლივ. ამიტომ ჩვენს გასაკეთებელს ვერავინ ვერ გააკეთებს. რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ საზოგადოებამ, ქართულმა საზოგადოებამ და ამ ქვეყნის მოქალაქეებმა ყველამ ერთად, რომ ეს პარადიგმა ჩვენსკენ შემოვაბრუნოთ. და მატარებელმა არ ჩაგვიქროლოს, ბატონო, ახლა უნდა შეგაფასებინოთ საომარი ვითარება, ახლა ვის მხარეს არის უპირატესობა უკრაინაში და რა დარჩა რუსეთს ასე ყავროვი, ანუ რა ქვია ქართულად ამას, დაბომბვები ქალაქების, ფარდაგისებური, სამხედრო ტერმინოლოგიაში უნდა ვივარჯიშო, და ჰიპერბგერითი და არაზებგერითი, ხო? კი ბატონო, სამწუხარო დამრიელობაში მიწევს მუშაობა, რომ ეს ყველაფერი უნდა დავიმახსოვროთ. მე რა დარჩა ბუდი? მე ბენზგან განსხვავებით, აი ეს ხო როგორ არის, იცით რომ ისევე არ შეიძლება გადაფასება მოწინააღმდეგის, როგორც არ შეფასება და შესაბამისად რუსეთს აქვს კიდევ გარკვეული რესურსი, რომ ჩემის მოსაზრებით ალბათ იქნება კიდევ მეორე ეტაპი, ესე იგი ფართომასშტაბიანის შედარებით ნაკლებ მასშტაბებს, მაგრამ მაინც შეტევის მიძალების, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა ვერ დააგროვებს იგივე დაჯგუფებას, როგორც აი დასაწყისში დააგროვა, გაცილებით ნაკლები ექნება ეს. საკითხი დგება შემდეგი, რომ ეს ამას მიმართავს გარკვეულ მიმართულებით თუ მიმართავს თქვა ისე ისე გასხლეს, როგორც მანამდე გააკეთა და შეცდომებს დაუშვა. ეხლა დღესდღეობით რა წარმატებებს ერთადერთ მიმართულებას, რასაც აქვს წარმატება რუსეთს და ვერ წყვი ნულოვან წარმატება, ეს არის მარიუპოლი და დონეცკი ლუგანსკის მიმართულება. მარიუპოლი თუ აიღო, ეს საბოლოოდ იქნება აღებული, ჩათვალეთ, რომ უკრაინა მოწყვეტილი იქნება აზოვის ზღვისაკენ. ეს არის ძალიან დიდი დარტყმა უკრაინისთვის. აზოვის ზღვა ხდება ტბა. დიახ, რუსი და ზღვა, როგორც თვითონ უძახიან, შიდა ზღვა ხდება. აქ ეხლა და რუსეთი შეეცდება აი მოპოვებული ტერიტორი, თუ კი მეორე მიძალებას როგორ თქვით და მე დიდი მედი მაქვს და ალბათ ესეც იქნება, წარმატებას ვერ მიაღწევს, აი მოპოვებული შეინარჩუნოს და ეს გაასაღოს უკვე თავში და აუდიტორებს როგორ წარმატება. მაგალითად უცებ გეტყვით, რომ დონეცკი ლუგანსკი ჩვენი რუსულ მოსახლეობა დავიცავით, იქ არსებული ესე იგი უკრაინული დანაყოფები ყველაზე უფრო ისეთი ნაციონალური, თუ ყველაზე უფრო ბრძოლისუნარიანი, ისინი ესე იგი დენაციფიკაცია მოახდინეთ მათი თქვა განადგურებით, დავბომბეთ ყველა ესე იგი ობიექტი, სამხედრო ობიექტი, საწარმო, სამხედრო საწარმო, ანუ დემილიტარიზებული
მილიტარიზაციას მოვახდინეთ და დერეფანს გავიყვანეთ ყირიმამდე. Всё, გავიმო ჩვენ ახლა თავის პროპაგანდის მანქანეთ ამას ისე შეუფუთავს იმას, რომ როგორ დღემდე ყლაპეს, ისე გადაყლაპავენ, ხო როგორც მარიუპოლის თეატრი თურმე აზოვის იმემა მემძოლემა ააფეთქეს, ხო, ააფეთქეს თვითონ შიგნიდან. ასე რომ ეს გაყიდვადია მისთვის. თავარია სად გააჩერებენ მას, აი მეორე მიძარებას, როგორ ამდენად აღუდგებიათ და როგორ გააჩერებ. ამაზე მეც ის ვერ მიახცეს. ეს არის მიმართულება, სადაც შეიძლება რაღაც გარკვეული წარმატება კიდევ მიახცეს. კიევი გამორიცხულია. კიევი გამორიცხულია, კიევი გამორიცხული, ოდესაც კი გამორიცხულია. მე ძალიან დიდი ეჭვება, რომ მას იმდენ ძალა ექნება, რომ ვერც დიდი ქალაქი ვერ აიღო და რაღა ოდესაც შეძლებს ოდესს აღებას და ვერც დნესტრის პირებთან გაიყვანს იმას დერეფანს. მაგეც მე მგონი რომ გამორიცხულია. აჰა. კი ბატონო და სხვა ჩერს იმას ვეძებდი ახლა პენტაგონის ინფორმაცია დაგვეწია, რუსი სამხედროები სათანადო აღჭურვილობის არქონის გამო იყინებიანო, ამბობს პენტაგონი და ასევე 24 მარტთან დაკავშირებით ბაიდენი რუსეთის მიმართ ახალ სანქციებს გამოაცხადებს, ჯეიკ სალივანი ამბობს ამას. ნახოთ რა სანქციები იქნება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საბოლოო დაჩოქება იქნება პუტინის ქვეყნის შიგნითაც, გნებავთ ეკონომიკური კუთხით, იმიტომ რომ რასაც ვაკვირდები მე ეკონომისტი ვარ პროფესიით და რასაც ვაკვირდებით რაც ხდება, ფაქტიურად წარმოუდგენელია დაახლოებით მომავალი 20 წლის განმავლობაში მაგ ქვეყნის რამე ნიშნულზე და ამ სანქციები და ეგეთ ახმებით ამ სანქციებს უკაცრავად ჩაჭერები სამხედრო ტერმინოლოგიით კუმულირება ხდება ამ სანქციებს. ეს არის ერთდროული ეფექტიც, მაგრამ ამავე დროს არის კუმულირებული ეფექტი, დაგროვებადი, ანუ ერთმანეთს ემატება და ეს იქნება ძალიან მძიმე ტვირთი რუსეთისთვის. ეს ფაქტიურად მუხლებზე დაჩოქება არის პუტინის და მისი რეჟიმის და ზოგადად აი მთელი ამ სისტემის, რომელსაც ავტოკრატული ოლიგარქიულ კლეპტოკრატიული რეჟიმები ქვია და ეს იქნება დარწმუნებული ვარ ბოლო ომი სწორედ აი ესეთი საფრთხეების წინააღმდეგ სოფლიოში. მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ყველაზე დიდი ომი ასე უწოდებენ მას უკრაინელები და მართლაც ასეა სამხედრო თვალსაზრისით. ევროპაში ეს გასი არ ყოფილა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ვახო კაპანაძე, ნინო ევგენიძე იყვნენ სტუდიაში ჩვენი სტუმრები. ასეთი იყო პოლიტიკის ფორმულა დღეს. მადლობა, გოგვეყურეთ.